ბუტარობაქიძის საქმეში ერთ-ერთი ბრალდებული შინაგან საქმეთა სამინისტროს პრესსამსახურის ყოფილი უფროსი გურამ დონაძე დღეს პროკურატურაში წინა სასამართლოს ხდომის გამართვამდე დეტალების დასაზუსტებლად დაიბარეს. გურამ დონაძის ინფორმაციით მისთვის დღეს ცნობილი გახდა, რომ ბუტარობაქიძის საქმეში არსებული ვიდეო მასალა, სადაც მკვლელობის ფაქტია ასახული, FBI-ის შუალედური დასკვნის მიხედვით მონტაჟის გარეშეა წარმოდგენილი, რაც დონაძის მტკიცებით მის უდანაშაულობას ამტკიცებს. თუმცა საპირისპირო პოზიცია აქვს არჩილ კბილაშვილს. მთავარი პროკურორის განცხადებით, ფედერალური ბიუროს დასკვნის მიხედვით მასალაში ათეულობით მონტაჟის კვალია აღმოჩენილი. ბუტარობაქიძის საქმეზე წინა სასამართლოს ხდომა 28 ივნისს გაიმართება, სადაც ამტკიცებულებებთან ერთად ბრალდების მხარე 30-მდე მოწმეს წარადგენს. მინდა გამოძიებას მადლობა გადაუხადო დღემდე წარმოებული ყველა იმ საქმისთვის, რაც ჩვენი მისამართით იყო წარმოებული, იმიტომ რომ დღეს გამოჩნდა ის, რომ გამოძიება აგებულია იმ ჩვენებების მიხედვით, რა ჩვენებებიც მისცეს პატრულებმა, ჩემმა ყოფილმა თანამშრომლებმა და ასე შემდეგ. გამოძიებამ პროკურატურა მიიღო ფედერალური ბიუროს დასკვნა შუალედური ნაწილი და ეს ის დასკვნა, რომელიც ჩვენს მიერ წარმოებულ და ჩატარებულ საექსპერტო კვლევებს ემთხვევა. დღეს დაგვიბარეს ბრალმა, თვითონ თხრობითმა ნაწილმა, ბრალის თხრობითმა ნაწილმა განიცადა კორექტირება. ეს მოხდა გამოძიების მიერ მოპოვებული მტკიცებულებების საფუძველზე. ამ ეტაპზე მე წინასწარ აზრს ვიტყვი მხოლოდ იმიტომ, რომ მაინც საბოლოო პოზიცია ეს არ არის, როცა იკვეთება ის, რომ იმ პროფილზე აღბეჭდილი მონაცემები არის მონტაჟის საგანი და ათეულობით მონტაჟის საგანი, მაშინ უკვე გამოირიცხება მთავარი, რომ ეს არის ინფორმაცია ხარისხიანი. ეს არ შეიძლება იყოს ხარისხიანი ინფორმაცია. აქედან გამომდინარე, ის წესი და არ უნდა იყოს მტკიცებულებად მიღებული და მასზე დაყრდნობით არ უნდა მოხდეს შინაარსობრივი ხასიათის დასკვნის გაკეთება. აი, მე ვფიქრობ, რომ ალბათ აი ეს პოზიცია იქნება საბოლოოდ, თუ ბოლომდე დადასტურდება ის, რომ მონტაჟს ჰქონდა ადგილი.